მარნეულში ევროპის დღეების ფარგლებში საჯარო ბიბლიოთეკაში საჯარო ლექცია თემაზე ევროინტეგრაცია მითები და რეალობა ევროპის შესახებ გამართა რომელსაც სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლები უძღვებოდნენ Pikrop Trevandeli Shehodra Zalian Nishnalovani, Chuen Shevzelit, Iset Nishnalovan Temeb the Saubari, Rogoritsaris, Europulik Ausheri Shekmis Historia, Eurointegratis Nishnalova Sakartolos Twiss, Aseve Europis Twiss, Da Ayam Urtier Tobis, Shedegebsem Sjeloba. Amastan Ganwichiletis Mitebi, Romelitar Sebobs, Europa Standak Ausherebit, Tawetsad Dagum Surias Mitebi, Dagwesaubro Prometi Rialobase, Rom Most Olebs, Da Halgazdebs. Realuri წარმოდგენა ევროპულ ღირებულებებზე, ფასეულობებზე, რომელიც ფიქრობ უფრო მეტად დაახლოებს საქართველოს ახალგაზრდობას ევროპასთან. სახალხო დამცველის აპარატის ქვემო ქართლის ოფისი ძალიან აქტიურად მუშაობს ახალგაზრდებთან, მოსახლეობასთან იმისათვის, რომ შეიტანოს წვლილი სამართლებრივი ცნობიერების ამაღლებაში. Წლის განმავლობაში 1 ოქტომბრამდე 2500-მდე კონსულტაცია გასცა მხოლოდ ადგილობრივ ოფისში მოსული ვიზიტორებისთვის, სწორედ ადამიანის უფლებათა შესახებ, რაც მიგვაჩნია, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანია იმისათვის, რათა გაუმჯობესდეს ცნობიერების ამაღლება ქვემო ქართლში ადამიანის უფლებების და სამართლებრივი ცნობიერების შესახებ. აღნიშნული შეხვედრა სახალხო დამცველის ქვემო ქართლის ოფისის ინიციატივით გაიმართა. Რომელიც მიზნად ისახავდა ახალგაზრდების ინფორმირებას ადამიანის უფლებებისა და ევროინტეგრაციის საკითხებზე. ქალაქ მარნეულის მეორე საჯარო სკოლის მასწავლებელი გიორგი ჭაუჭიძე 2019 წლის მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი გახდა. განათლების კოალიციის ინიციატივით და მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრთან პარტნიორობით მიმდინარე მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს კონკურსის ფარგლებში გიორგი ჭაუჭიძე 5 ოქტომბერს მასწავლებლის მსოფლიო დღეს მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი გახდა. როდესაც კონკურსში გადავწყვიტე მონაწილეობის მიღება, რა თქმა უნდა, მქონდა გარკვეული მოლოდინი და სურვილიც, რომ თქვათ მოვხვდარიყავი ათეულის წევრებს შორის და ძალიან გამიხარდა მართალი რომ გითხრათ. Და შემდეგ უკვე როდესაც გავიცანი ჩემი სხვა კოლეგები ათეულის წევრები, მართალი რომ გითხრათ, არ ვიყავ უკვე დარწმუნებული ან ვთქვათ ფინალში გასვლის და მითუმეტეს გამარჯვების, იმიტომ რომ ისინი ნამდვილად მართლაც საუკეთესო პროფესიონალები არიან, ძალიან კარგი მასწავლებლები და შესაძლებელი იყო რომ ნებისმიერი მათგანი გამხდარიყო გამარჯვებული. Ну გარკვეული გარემოებების გამო ეს გამარჯვებული მე გავხდი და ძალიან მიხარია იმიტომაც რომ აი ჩემი სკოლის ფაქტორი, იგივე ჩემი კოლეგების, ჩემი მოსწავლეების ფაქტორი იყო ერთ-ერთი გადამწყვეტი ეს ვიცი დარწმუნებით, რამაც შესაძლებელი გახადა ჩემი გამარჯვება. აღსანიშნავია, რომ მასწავლებლის ეროვნული ჯილდო 2017 წლის 13 მაისს დაწესდა. წელს მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს შესარჩევ კონკურსში 127 მასწავლებელი ჩაერთო. Ევროპის მემკვიდრეობის დღეების ფარგლებში მარნეულის საჯარო ბიბლიოთეკაში საბავშვო ნოველის საჯარო კითხვა გაიმართა. ბავშვებმა აქვე წარმოადგინეს ნაწარმოების მიხედვით შექმნილი ილუსტრაციები, რომელთა პრეზენტაცია ღონისძიებაზე შედგა. მოგეხსენებათ, მარნეულის მუნიციპალიტეტში დღეს აღინიშნება ევროპული მემკვიდრეობის დღეები და სწორედ ამ დღეების ფარგლებში მარნეულის საჯარო ბიბლიოთეკამ ჩაატარა ღონისძიება, რომელიც ეძღვებოდა ფრანგ მწერალს ანტუან დე სენტ-ეგზიუპერის და მის ძალიან ცნობილ ნოველას „პატარა პრინცს“. პატარა მკითხველებმა განიხილეს ნოველა და წარმოადგინეს ამავე ნოველის მიერ შექმნილი ილუსტრაციები. ევროპის დღეების ფარგლებში მარნეულში სხვადასხვა სახის კულტურულ საგანმანათლებლო აქტივობები ჩატარდა. ქალაქ მარნეულში ევროპის მემკვიდრეობის დღეები აღინიშნა. მარნეულის კულტურის სახლის მიმდებარე სკვერში მოსული სტუმრებისთვის სხვადასხვა სახის საგამოფენო სივრცეები და აქტივობები იქნა წარმოდგენილი. საბავშვო წიგნების გამოფენა, ჩვენ ვხატავთ ევროპას სკოლის მოსწავლეების ნამუშევრების გამოფენა, მარნეულის მუნიციპალიტეტში არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების ფოტოგამოფენა, ხელნაკეთი ხალიჩების და ნივთების გამოფენა, ხელნაკეთი სამკაულების გამოფენა, მარნეულის მუნიციპალიტეტში
უნივერსიტეტის კულტურის ცენტრის სტუდია დავინჩის ნამუშევრების გამოფენა, თიხაზე და სკულპტურულ პლასტელინზე ძერწვის მასტერკლასი, ფლეშმობი ევროპული ცეკვების ქორეოგრაფია, მარნეულის სპორტული სკოლა, მხატვრული ტანვარჯიში, სპორტული აკრობატიკა და ჭადრაკი, კულტურის ცენტრთან არსებული ვოკალური ინსტრუმენტალური ბენდების კონცერტი, ფილმის ჩვენება ევროპას საქართველოში დიუმას ნაკვალევზე. Სოფლიო აღნიშნავს ევროპის მემკვიდრეობის დღეს. მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ წელს მარნეულიც ჩაერთო ამ პროცესში და მოხარულები ვართ, რომ ასეთი მრავალფეროვანი ღონისძიება გამოვიდა. საქართველოში ევროპის მემკვიდრეობის დღეები საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით აღინიშნა. მარნეულის ტელევიზიაში პროექტი ეს ქვეყანა შენია დაიწყო. საზოგადოებაში არასამთავრობო ორგანიზაციების როლისა და სამოქალაქო აქტივობაზე სამოქალაქო ინტეგრაციის ფონდის აღმასრულებელი დირექტორი ზაურ ხალილოვი და აქტიური მოქალაქე სალომე ქირია საუბრობდნენ. 30 წლის წინ რო დაგვიწყო ეს ამ სლოგანით, რომ ეს ქვეყანა შენია, რომ თითოეულმა მოქალაქემ გაიგოს საკუთარი უფლებაც და მოვალეობაც და იგზნოს პასუხისმგებლობა, გარწმუნებთ, უკვე ძალიან ძალიან კარგ შედეგებზე ვიქნებოდით გასულები. იმიტომ რომ თუ ეს პასუხისმგებლობა დაეკისრება მხოლოდ და მხოლოდ იმ ადამიანებს, რომლებიც ჩინოვნიკებს გულისხმენ, ჩვენ ხელფასებს უხდით და მე მუდმივად მათი ლანძღვაში ვართ, ჩვენ აი ამ წრიდან ვერ გამოვალთ, თუ ჩვენი ჩართულობაც არ გაიზრდება. ეს ქვეყანა ყველა იმ ადამიანის არის, ვინც საქართველოში ცხოვრობს და ვცხოვრობთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ, წინ გადადგმული ნაბიჯია სწორედ იმ ახალგაზრდების წარმოჩენა, ვინც არიან აქტიურები და რომელთაც გააზრებული აქვთ თავიანთი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ სწორედ ეს იქნება მოტივაცია სხვა ახალგაზრდისთვის, რომ ასე ვთქვათ, იქნება მოდელი ეს ახალგაზრდა, მე რა გავაკეთე და მოდი მეც ხომ არ გავაკეთო ეს და მეც ხომ შემიძლია ასე ვთქვათ ვიყო უფრო მეტად აქტიურად ჩართული საზოგადოებრივ ცხოვრებაში. გადაცემა ეს ქვეყანა შენია სხვადასხვა მნიშვნელოვანი ამბებით და საინტერესო სტუმრებით მარნეულის ტელევიზიის პირდაპირ ეთერში გავა.